საღამო მშვიდობისა. ეხა არის 8:09 და ჩვენ მივდივართ კარფურში. ევამ დაინახა დონატი რო ახატია, გამარჯობა. დონატი რო ახატია იმ პარკს, რომელსაც დღეს ვიყიდეთ, იმიტომ ვიყიდე, რომ შიგ ჩავალაგო ზღვაზე ისინი, რა ქვია მაგას, პირსახოცები და ეგეთი რაღაცეები და მაგიტო ვიყიდე, ხო? დაინახა დონატი რო ახატია და დონატი უნდა იყიდო. შენო ძალიან გიყვარსო დონატიო მეუბნება და დონატი უნდა ვიყიდოთო. და მივდივართ ეხლა დონატი რომ მიყვარს მე, ამიტომ უნდა ვიყიდოთ დონატი. ხალხო, ესეთი დაბწყინებული ვარ, ჩემი პირველი ორი დონაცია ერთად ჩაირიცხა და ისეთი ბედნიერი ვარ, ისეთი ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ერთმა მიაწერა, არ თქვა ჩემი სახელი, არ მიყვარს ეგეთი რაღაცები. საერთოდ არ ვაბიებ, რომ ვინმე სახელი თქვა ხოლმე ან თანხა ან რამე. უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა. ხა ერთმა 1000 მაგათ დაგიბრუნა და აქვე ჩავწერ ვიდეოს ცალკე ამაზე, ერთმა დამიწერა დღეს რაღაცები მაგ თემაზე და მინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ ყველა კითხვას გავცე ამ თემაზე პასუხი და ეს თემა დავხურო. ძალიან დიდი მადლობა. ხალხო, გუშინ ეს მინდოდა, ხო და არ გამემეტა ჩემთვის და რადგან ჩამირიცხეს ჩემ პირველი ორი დონატი და ორივე ერთდროულად, აი ამას ვიყიდი ეხლა. ამას ვყიდი ჩემს თავს. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო, სასწაული გრძნობა ყოფილა. ჩვენი ხე იქ იქნება. მიყვარხარ ხე. მამა, სადაა კაკა? ხო და არ და სად დაინახა გეხვეწები კაკა? აი ვიტყვი. სათავისო ფერებშია ევა გამოწყობილი. როგორი ნაზი ტბილი და ტკბილი, აი ფრთხილად. ისეთ ფერებშია გამოწყობილი ევწო. ესპანიელია. ევა ამ დღე გამარჯობა. წეღან. ფუმფულა კუდია კი ლამაზი. წეღან დღე გამარჯობა ჯია. ძირს იყო დაგორგლილი ის ჯია. მერე გადააბიჯა ფეხი არ გაართეს და პაკა ჯია. დატოვებული მაქვს კალორიები. იმისი რომ სახლში რომ მივალ, ყავა და შოკოლადი დავრიო და ვჭამო. ხო და აი ისე ველოდები მაგას, ვერ წარმოიდგენთ. ხო კი არ მშია და რამე. უბრალოდ მინდა ეს სიამოვნება ყავის და შოკოლადის. ხალხო, მინდა რომ ვიყიდო ისა. მაგ რა დავარქვა. მინდა რომ ვიყიდო, აბა კაი იყოს თუმე. ისა ქოლგა ზღვის. ხო და სად ვიყიდო მირჩიეთ? გორგიაში იქნება? თუ ვაგზალზე წავიდე, თუ წავიდე. იმიტომ რომ ესენი ხან როდის მიდიან ზღვაზე, ხან როდის იქ და ქირაობა 5 ლარი ღირს და წავიღებ და ვატარებთ ხოლმე წინ და უკან. ეს ჩვენი ხეა. ჩვენი ხე. ვიყურებ ხოლმე იქ ძაღლი არ იყო. ჩვენი ხე. მიყვარხარ ხე. მიყვარხარ დიდო ხე. მიყვარხარ ჯირფასო. ესე თქვა?. კი. მე დიდი ვარ. დიდი ვარ. მე დიდი ვარ. მე მიყვარხართ. მე არ ვარ პატარა. ხო, ესე არა, კაბა არა იცი. ლამაზი წყალია. ლამაზი წყალია, ხო? ახლა ვიცი ადგილში იქნება იმდენი ბავშვებია. აუ ვა. აპიტია. ხო. პიტია. კი. ანდრია, მე ავიღებო ჩემ ნათსო და ნათს იყიდა. გავისეირნებ, ვაპირებ სახლში წამოსულიყო, რადგან მე გადამეღო რა ვიყიდე და მე ჩვენები ერთმანეთის ყველაფერი, მათ შორის მისი ნათსიც და მერე წასულიყო გარეთ. მარტო ესეთი ნამეტანი პატიოსნები რო არიან, ზოგჯერ მეშინია ხოლმე. სამყაროში სადაც შეიძლება სადაც ისეთი ადამიანები არსებობენ, როგორმაც ცოტა რო გაგიზიარეთ ის, რაც უსურვა ჩემს ოჯახს და ჩემს შვილებს. მოვიდა. რა ვიცი. არანაირად არსებობენ ეგეთები, არ ვიცი მართლა. სამაგეროდ მანდვე არსებობენ კარგი ადამიანები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და ბოროტება კიდე დაიღბირთმა განკურნოს, იმიტომ რომ ეგ ყველაზე მძიმე სენია. გეწალი. მოვედით სახლში. ჩემი ნაბიჯები დღეს 19-13. რეწვებს უნაშევებ ზღვაზე წასვლამდე. აი, როგორ მომწონდა ეს კი, ეს ეს კი, გახსნათ. პური. იქას არსობი. იკითხებიან ხოლმე, რომელზე გაქვს ბოლო კვებაო. ანუ აი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია მაშინ მქონდეს ბოლო კვება, როცა მსურს.